აბა როგორი განწყობა გაქვს? ემზადები მწვადებისთვის? გავედით ფინიშში და მე მგონი ვაგებთ. აბა რას ვაკეთებთ ახლა? რას იცვამთ? როგორ იყო? გოგოები იმენა. ნახე რა რაზმანზე არიან. სვეტსკი გოგოები, რუსალკები, ესეთი რუსალკები ყვანან აგერ. მაღაზია ღია დაგვრჩა. წყლიდან აგერ, ეხლა ძმაო. ამოყვიდნენ ქალთევზები. ორჯერ დავაგორიჟე. ახლა შეასრულებს წაგებული თავის მისიას. აქედან არა, პირდაპირ გზიდან. არა, ბაყაყივით არა, გორილასავით, გორილა. გორილა როგორია? აა ეს რაღაცა. აი ხალხმა გაიაროს. არა, მიდი, მიდი. დავაი. მიდი. გორილა როგორია? აი ეს რაღაცნაირი ტარზანივით რა. ეგრე არ დარბის გორილა. რა ვიღივით ეხლა? მიდი, მიდი, დავი. როგორ არ იცი ხა გორილა როგორ დადის? ვფიქრობდი გამაფუთე. მიდი. როგორ? აჰა, შიო, აქეთაც ერთი და ეგ არის. სიო, მთელ ამის ფორიუზე გავარდა უკვე. მეგობრებო, ჩვენ ძალიან ბევრი გავლიან, ძალიან ბრალები ვარ. წავაგეთ ჯოკერში და მაგრამ არ ვასრულებთ, იმიტომ რომ წინაზე იფუფლავეთ. მაგრამ ხო შეასრულეს ეს ეგ კადრები ერთმა იქნება. შეასრულა. კადრები იქნება, მეგობრებო, დაელოდეთ. კი, ბალად დავლიეთ ორივემ ოთხი ბაკალი. დაჟე მე ოთხ ნახევარი დავლიე. უფრო მეტი? ხო, და 1000-იც დავლიე, და 1100 ვცვლავდი, წეღარ შეიძლება მეც მეტი დავლიე. ორივეს პირველად გვაქვს დალეული ამდენი და ლოთები არ გეგონათ, გვაპატიეთ ამ. ჩვენი მაქსიმუმია ერთი ჭიქა, ერთი ბაკალი. ჩემთვისაც, ანუ ლუდი არ მიყვარს, საერთოდ ვერ ვსვამ. მეზიზღება, მაგრამ ეხლა გასწრა. გერმანიაში თუ წავალთ ფესტივალზე, მაშინ აი დავლიეთ. პრაღაში დავლიე მე და ძალიან მაგარი იყო, მაგრამ ერთი ბაკალი მეტი არ. იქ სხვანაირი ლუდია. ანუ უგემრიელეს რაღაც არ შევატარებ. შეშა. სინდისას დომინოს თამაშობთ, აქ სუფრა იშლება თავისით. კა ბლატატა. ეძღვნება ლიკას. სულუფერ გრძნობებს საურებ და შეუსაბამეებს დროს გავმარხავ და დავასამარებ უფალი თავად მომხედე როცა გამასამართლებ სიყვარულს გავათამამებ სიკეთით დავამახსოვრებ დრო ზარზე მცირეა ამიტომ ნუ დამაყოვნე უნდა გახსოვდეს შეუფერებ ერთ ყველა ერთ მიზეზს არ კაცობ შეუფერებ. ეს მამამისს დაუძინავ. ჩემ თავს არკეში როგორ ღაუცინო მელანი დარდებით სიმწრის განიყვრება ცოცხლად. ვერ დავითვლი რამდენი ღამეა უძილო ეს ფიქრების ნაკადი უზიროდ მოჩანს. ჩემ თავს არკეში როგორ ღაუცინო მელანი დარდებით სიმწრის განიყვრება ცოცხლად, ცოცხლად. ყველას ღიმილების სახელით ვახსოვდე სანამ მე წავალ იმ ქვეყნას ღმერთთან. მინდა სინანულ ზის ხივი ალღობდეს და დავლპე ჩემ ცოდვებთან ერთად. მე შევინახავ საუკუნეს საიდუმლოს, ვერავის ვერ ავხსნი, რომც ეცადონ და მაიძულონ, მსოფლიომ თავის იქნას იცინოს და გაიღიმოს, სანამ დაიკიდოს ოთხალი ესკიზები, ზაფხულის კვირტებივით, ფილმა იტრიალოს, ბავშვობის ანუკვარი ფილმებივით, იმედები აივსოს და ოცნებებით გალამაზდეს, სიკეთემ გაიმარჯვოს, არ დავეძებ სხვა დანარჩენს, უბრალო ხალხი მიყვარს, მე თავდადობით გამოვარჩევ, ნეტავს სიცოცხლეში დაფასება არ მოყდეს ადამიანს, თორე იმის იქით მხოლოდ მოგონება მაბადია. ვერ დავითვლი რა. ეს ჩემი ძმაკაცია. ამდენი ტექსტი არ ვიცი. და მაგის ტექსტად, აბა რა. კაცი გაუმნარ. ავიდა, გურჯაანი! Niente sei a un passo da me. Di dirmi che mi inganno se mi sento libero. Illuso. E faccio finta di capire. E faccio finta di dormire. არ ისე იდრობს. აი ესეთი.. Forse sono un caso clinico. ნაკუნა პეპერი ნახე რა კოცია. ნაკუ მიდი პეპერი. Sei già un passo da me. ყველა გელოდებით, მოდი. ნეტა რა ხდება ლალის ყურში ასეთ დროს რომ გავდივართ ყველა? ლალის ყურში მე უნდა ყური მივადო. და ლალის თვალიც ვიპოვოთ. ლალის მე აქ დათანებამდე ახლა წავიდეთ. წავიდეთ. ახლა ვართ ღამე ლალის ყურის გადასასვლელთან და ხვარბილას უკვე ჩაგერთვებით და გაჩვენებთ გათანებულზე ამ ხეს. ცხოვრებაში შემოსული მე არ ვიცი რა. პირველად შემოხვედი, როგორია თქვენი განწყობა სტადიონზე? ბურთი მგონია ნაკლებად მოფენილი. ავიელებ. გარდაცემულის მეგობრები დამეფანტენ ფოთლები, დამეფანტენ ფოთლები. ბედის პერას რა მაშინ გახელდა? როცა წვიმა იგლუ ყველას გასცემდა. მარტო ჩემი საქართველო გასცემდა. სად მიმყავარ მატარებლის ლიანდაგს? აბა რა სალაკია წავიდა გოგოებო! წადი! წავიდა! მიმყავარ მატარებლის ლიანდაგს. დღეს არის მეორე დღე, ახლა მივდივართ წმინდა გიორგში, ცოტა წვიმიანი ამინდი დაემთხვა, მაგრამ არა უშავს, მაინც მივდივართ, სანთლებს დავანთებთ და მერე იქიდან რომ წამოვალთ, წავალთ სვიანაზე, ხო? ესეც ჩვენი ფშავლის ბუნება, რა ლამაზია. ეს რა არის ჯერ ზევით ავიდეთ, იქ უფრო ძალიან ლამაზი. ეს ლალის ყურია თუ ფშაველი? ორივე. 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 აქ აღარც აღძავს წვიმა, მე მგონი. მილიკუ გვერდზე ვერ ვიხედავ. აღარ ავდივართ მანქანით და სადმე იმედია მოვადრიალებთ. მოიცადე ფრთხილად. ხო, всё, აღარ უნდა წავა უკვე, გაეტევა. всё. მოვატრიალეთ მანქანაც და ახლა ფეხით გავაგრძელებთ გზას. რამდენ მეტრზე ვართ ნეტა? არა, 2000 მეტრზე არ ვართ, ვხუმრობ, მაგრამ ძალიან მაღალზე ვართ. ეხლა კიდე ზევით ავალთ, უფრო და უფრო თან წვიმს და ისეთი ხშირი ტყეა, რომ არ აღწევს დიდად წვიმა და არ ვსველდებით, მაგრამ სანამ იქ მივალთ, ცოტას მაინც მოვასწრებთ დასველებას. წამო და ზევით გადავიღოთ უკვე. ეს არის აღმართი. ხო და საკმაოდ მაღლა ავდივართ თანდათან. და წინა დღეს ვთქვით, რომ ვინც პირველი ავა, ის იქნება გამარჯვებული და რაღაც თანხას მოიგებსო. ხო და წინ არის მამი და ჩემი, რომელსაც გონია რომ ასპარეზია და ფინიშს პირველი მიუახლოვდება, მაგრამ კი არ იცის რომ გავასწრებ. არის რამდენი წლის ხარ ლალი მამიდა? 58 წლის არის. მეჯიბრები სირბილში 32 წლის ვაიმე დავიღალე. აქ რომ დათვიან რამე გადმოგვიხდეს, არის შანსი? ვაიმე, კაი, ეხლა გული ნუ გამე. ეს ნახე. ტყემალია, ხო. ველური ტყემალი. აი, ნახე რა კაი. ვაშლია, ხო. ვაშლია. აუ, როგორ მიყვარს ესეთი პატარა ვაშლი. აუ, რა მაგარი ვაშლია, იცით? ლიკა, პატარა ვაშლები, მჟავე. ალუჩის გემო აქვს. პატარა ვაშლები. всё. ველური ვაშლი. მოვიგეთ მე და ლიკამ 100 ლარი. ჯერ არ ავსრულეთ ხოლმე. 100 ლარი. აუ, დაგვეწივნენ, ესენი გვატყუებენ. ფეხებს გაინაწილებთ სამნი. არ გინდათ? შეგხვდებათ? არა, ვაშლია. ახლა პირველი ვინც ავა ვეჯიბრებით. ესე იგი, ერთი წუთი. მოიცა მეგობრებო. მე კამერით მირვი და თუ წავიქეცი. ბრძოლა იწყება 100 ლარისთვის. ბრძოლა 100 ლარისთვის. ლიკა გაგნიძე, დალი გაგნიძე და ფინიში რომელია? შენ თქვი, ხელი უნდა მივარტყათ. 1 2 2 3. პირველ ადგილზე ვარ. გავიმარჯვე. თქვენ მებრებო. დრონი. შევალ ახლა ვილოცებთ და გავაგრძელებთ მერე ვიდეოს. ყველა ამოსულა. ედავ რა ხალხი მოვიდა? კაია. ეს გუშინ ღამე რომ ვიყავით ეს ადგილია. ახლა წავალთ სრიანაზე. და ეს ქალბატონიც მოყვება. კაი, ნუ ხრუტუნი. კაცო ვერ გავიგე. მოიწე. მოდი ლილუ, მოდი, არ გაიტანს. ლილუ, წავედით. აუ რა ლამაზი ადგილია. ხო. წამო. It's now or never. We rise before the sun. The moment they realize it, I'll be gone. The grass and the fish tanks and feathers with the აქ მდინარეზე უნდა გადავიდეთ? მდინარეზე უნდა გადავიდეთ თუ აქ დავსხდეთ? Turn a აა. black to ice. Running for our lives, fast like the desert. აი მე რა ლამაზია. ეხლა ისა მერე არ არის, მაგრამ მერე იქ წავიდეთ. ხო. სადაც Try to turn a voice ნახეთ ხალხო, ესეთ ბუნებას ყოველდღე ხო ვერ ვუყურებთ. Racing against time tonight. ლიკ, აქ Their armies and summon their light. To squeeze ჩამიდი. us into cubicles. Just like the blizzard, I never have a chance to take us down. გავაკეთოთ ხო შამფურზე? გავაკეთოთ, კი, ვიცი. Into a whisper, it's two against the world tonight. It's two, it's two against the world. It's two. ყვება, არ დაგდარგავ ქალო. ნუ გიცინია. წამოდი, ჰა? სადაც გავალ მომყვება. წავედით. Just like the აქ სიმინდებიც არის. რამდენი მაყვალი ასხია? ბავშვობის მერე მაყვალი არ დამიკრეფავს, მე მგონი. მანამ შენ მაგ ცხვირს არ მოიტეხავ, არ მოეწვევ. არ მოვიტეხავ. რა ფუსფუსია მოკლედ. სიმინდიც ამოვიტანო? თუ ჯერ არა? ეს გავალ აბა იქით დავათვალიერებ რა ხდება. გან ბუნება და სიგრილე და სუფთა ჰაერია, სადაც არ უნდა წახვიდე. მე ავდივარ სადღაც მაღლა. ყველგან შეხედეთ ხალხო, სადაც არ უნდა წავიდე, მომყვება ეს ცუცქნა ქალი. სად მომყვები ლილუ? მოდი აქა ლილუ. მოდი ჩემი გოგონა. ეს აშკარად რაღაცა ძალიან ლამაზი ყვავილი. ეხა უნდა გაჩვენოთ. აი ნახეთ რა სილამაზეა. აი მე არ დავგორდე ოღონდაც. ამოსვლა ძალიან მარტივი იყო, მაგრამ ჩასვლაა ძალიან რთული. აქ არის ნაბიჯები და ესე ავდივარ. ნახეთ რა ლამაზი ხეა. ხავსს მოდებული. აი ტყიბლის ხეს მივაგენი ისევ. რა ხდება, რა ბურუსია? აღარ მაქვს მახასიათებს რა პირადია. ვა, კიდე არ შემწვა რა ესენი? რა კაია. გაგცხარა? არა, მოხარშული ჯობია. სუგო. აჰა, შენ. ეს ღორმუცელა როგორ უყურებს? ეს შენ. აჰა. კაი ხო. ძალიან გემრიელია. არა იცი არაფერი იცი. ცალკე მაფია შენ, ხო საკე? ავა რა, გავალე ხაზი ნახე ხო რა. რა ვიცი. სად არ აქ სიმინდი გვაქვს კიდე, სიმინდს შევწვავთ. მაკას დედა შეეძინა და ყველა ეს რა კარ და სხი? აქ შექმენი. ეს არის ნამდვილი არყისეული სუფრა. ანუ ჩემ ძმაო. რავი, აქაური ხეობა დავლოცეთ წეღან, ღმერთი ვახსენეთ. გამოვტოვე ერთად მე მგონი და გარდაცვლილი ჩვენი წინაპრების არ გვითქვია და. ასე უნდა იყოს რა, ვინც ჩვენ სიადავარც ეხავთ მათ საფლავებზე და ცაც სასუფეველო დამემკვიდრებინოთ მათ ცუდას. რა თელი სანთელი. ჩემი დიდი თხოვნა იქნება, რომ ეს ვიდეო დაალაიქოთ, რომ დავინახო თანაგრძნობა და უფრო მეტი კარგი ვიდეო შემოგთავაზოთ. ყველა აქ მოვიდა. ახლა ყველა მოვიდა, ბარი ამოვიყვანე. აი ეს ჯამი მოვიტანეთ. რის? ვერ.